ყველა პრეტენდენტს, ვისაც გააჩნია პრეტენზია სამხატვრო ხელოვნების ვაკანსია, უნდა ქონოდა გარკვეული გამოცდილება, არანაკლებ 5 წლის სტაჟისა. მე ვიცი, რომ ქალბატონიას შეტანილი აქვს და იმედი მაქვს, რომ ქალბატონიას აირჩევს კომისია. ვის აქვს შეტანილი, ეს შემთთვის ცნობილი არ არის და ვერც იქნება ცნობილი, იმიტომ რომ ეს ისეთი თემაა, რომ არ ჟღერდება. სამოქმედო გეგმას წელს 4-წლიან სამხატვრო ხელმძღვანელი, თუ როგორ უნდა წარიმართოს თეატრის მომავალი მუშაობა, თუ რა რეჟისორები უნდა ჩამოიყვანოს და რა პრიორიტეტი ექნება და ესე შემდეგ.